Sabaleto sezoni gaixsna Tbilisis Zakaria Pariashvilis sakhelobis operisa da baletis sakhmtsipo teatris. Sabaleto da simaqurobis kinashe Griboedovis teatris stsenaze tsaxta. Igit 163 teatraluri sezoni Tbilisis saertashvilis teatraluri festivalis parklebshi gaixsna. Onisepa sakartvelos kulturis ministrits estreboda saopero sezoni 8 oktobers konservatoris dit darbashi gala kontsertitats gaixsneba teatris samkhatro khemtsqoneli maqurobos siurpriz pirdeba. Ეს ქონდა ჩვენ პროგრამა ბალანჩინის და კილიანის ბალეტები. Ეს ჩვენი ბოლო პრემიერები არის. ფაქტიურად აი სულ რამოდენიმე ჯერა გვაქვს ნაცეკვი, ისე რომ აი მაყურებლის ოვაციებით და მაყურებლის როგორ გითხრათ, ესეთი აღტაცებული ოვაციებით მე ძალიან ბედნიერი ვარ და ეს ნიშნავს, რომ დასი ნამდვილად წარმატებულად ცეკვავს. საოცარი სპექტაკლი იყო, საბალეტო სეზონი გაიხსნა. Მაყურებელმა ძალიან კარგად მიიღო და ყველა ბედნიერია. Მე უნდა წარმატებულს ვურო საბალეტო ბას დას და მრავალი სეზონი ესეთი წარმატები გაგვეხსნას ოღონდ უკვე ჩვენს თეატრში, რომელსაც უკვე დიდი ხანია ველოდებით. Მე ხარე რომ სეზონის გახსნა თბილისის თეატრალურ ფესტივალის პარკლებში მოხდა, ეს საფესტივალო პროგრამას ბევრად უფრო საინტერესოს ხდის, ამდიდრებს საბალეტო დას დიდი სიამოვნებით და სულ დაგვილ ბოლოს ავღანეთში.